მოგესალმებით, სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა მეურნე, მე კი მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ მოსავლის დაბინავების წესებზე. როდის უნდა ავიღოთ მოსავალი და რა პირობებში უნდა შევინახოთ იმისათვის, რომ არ გაფუჭდეს. ამის შესახებ რჩევებს ჩვენი სტუმარი, სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი ნუგზარ კაველიძე მოგცემს. მოგესალმებით ბატონ ნუგზარ, დიდი მადლობა სტუდიაში. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. უკვე შემოდგომაა და მოსავლის აღების დროა. იმისათვის, რომ მოსავალი არ გაფუჭდეს, გარკვეული ტექნოლოგიების დაცვა საჭირო, ასევე გასათვალისწინებელია კლიმატური პირობებიც. პირველ რიგში ჩვენ დავიწყოთ საუბარი კარტოფილთან დაკავშირებით, თუმცა გადაცემის მსვლელობისას ვისაუბრეთ ყველა იმ კულტურაზე, რომელიც ჩვენს რეგიონში მოჰყავთ. აი, კარტოფილს რაც შეეხება, როდის უნდა ავიღოთ კარტოფილი და რა პირობებში უნდა შევინახოთ, თუ შეიძლება ფერმერებს რომ მურჩიოთ? რა თქმა უნდა, ანუ დავიწყებ იქიდან, რომ ავად თუ კარგად ჩვენმა ფერმერებმა მიიღეს მოსავალი და ეხლა დგება გადამწყვეტი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, თუ როგორ უნდა მოხდეს კარტოფილის ამოღება და შენახვა. დიახ. ყოველგვარი ზარალის გარეშე. ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა კარტოფილის ამოღება. თავიდან რამოდენიმე წუთით შევეხები იმას, თუ აქამდე რა უნდა მოხდარიყო და როგორ უნდა მოსულიყო კარტოფილის მოსავალი შენახვამდე. უპირველეს ყოვლისა უნდა მოხდარიყო დამუშავება სოკოვან დაავადებებზე, სასურველი იყო ბოლო დამუშავება ყოფილიყო სპილენზიანი პრეპარატებით, რომ არავით არის სოკოვანი დაავადება არ შესულიყო კარტოფილის ტუბერში. ეხლა გადამწყვეტი მნიშვნელობაა კარტოფილის ამოღება, ანუ როგორ ხდება ამოღება. წლევადელი პირობებიდან გამომდინარე, ალბათ თქვენს გახსოვთ და მაყურებელს ახსოვთ, რომ ძალიან ცხელი შემოდგომა იყო, ანუ ტემპერატურები იყო დაახლოებით 30-დან 35 გრადუსამდე და ეს იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა. კარტოფილის ამოღება რომ მოხდეს, ანუ ტემპერატურა უნდა იყოს 10-დან დაახლოებით 19 გრადუსამდე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში ჩვენ ტემპერატურა გვქონდა დაახლოებით 30-35 გრადუსი. რადგან ჩვენ სიცხეში ვიღებთ კარტოფილს, უნდა მოხდეს კარტოფილის გაციება. ამ შემთხვევაში რა, თუ სიცხე თუ ამოვიღეთ კარტოფილი 30-35 გრადუს ტემპერატურაზე, კარტოფილი უნდა გაცივდეს, გაგრილდეს, გადაირჩეს, უნდა გასუფთავდეს აბსოლუტურად რა, უნდა გასუფთავდეს გოროხებისგან, კენჭებისგან, უნდა გასუფთავდეს, გადაირჩეს და ისე უნდა შევიდეს საწყობში. ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ დროს დაჟეჟვას. ანუ დაჟეჟვის შემთხვევაში წარმოიქმნება ჟონავი, ისე რა ქვია, სველი მყრალი სიდამპლე. ამ შემთხვევაშიც აი ეს უბრალო პატარა წერტილიც რო კონდეს კარტოფილს და ჩვენ ვიზუალურად ვამჩნევთ, რომ ეს კარტოფილი დაჟეჟილია და შენახვას არ ექვემდებარება, ესეც უნდა გადაიჭეს და გამოვიდეს აი ამ კარტოფილის რა ქვია გროვიდან. ანუ ერთხელ კარტოფილმა შეიძლება სხვა დანარჩენიც გააფუჭოს ასე დაჟეჟი. ასევე არ უნდა იყოს კარტოფილი არც მარტო მხოლოდ და მხოლოდ ეს კი არა, ასევე არ უნდა იყოს ჭიისგან გაფუჭებული, დაზიანებული, გატეხილი, გაჭრილი აბსოლუტურად რა, ეს კარტოფილი მთლიანად უნდა გამოიცვალოს სასურსათე და სათესლე მასალას, რომ მოხდეს მისი შენახვა. რა ხდება ეხლა ამ შემთხვევაში საწყობში? როგორ ხდება საწყობის მომზადება? ჩვენ ეხლა ჩვენი ყოფიდან, ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე, ალბათ თქვენ ხდები და ჩვენი მაყურებელი ხდება, რომ ჩვენ არ აგვაქვს ესეთი საცავები, ისეთი საწყობები, რომ ვიზუალურად აი ეს ყველა ტექნოლოგია დაცული იყოს, მაგრამ ჩვენ მაინც უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ საწყობის დეზინფიცირება, ანუ ფუმიგაცია უნდა მოხდეს რა. უნდა შეიწამლოს, აუცილებელია რა, უნდა შეიწამლოს ფორმალინით, უნდა დავახრჩოლოთ გოგირდი და ასე უნდა შეიწამლოს ინსექტიციდით. კარგი იქნება ახლა ამ შემთხვევაში, თუ ჩვენი მეურნე, ანუ ჩვენი ფერმერები ამას გაითვალისწინებ, რომ რამოდენიმე დღის წინ, ამ თქვათ ერთი კვირის წინ, საწყობის სრულფასო უნდა თუ ამომზადდეს, უნდა დასუფთავდეს, უნდა გამოვიდეს ყველანაირი ნაგავი. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ სასურსათიან სადენელგე მასალას ვინახავთ ყუთებში, ყუთების გაწმენდა უნდა მოხდეს და უნდა მოხდეს მისი შეწამლა. მხოლოდ ამის შემდეგ, როცა შეიწამლება ჩვენი საწყობი ზემოთ ჩამოთვლილი პრეპარატებით, კეტავთ 2-3 დღით საწყობს, იდეალურად კეტავთ ყველანაირი სპორა, ყველანაირი, ეს ხდება მავნებელზე დამუშავება, მღნელებზე დამუშავება, სოკოვან დაავადებებზე დამუშავება, ყველაფერზე დამუშავება, როცა მოხდება, იკეტება რამოდენიმე დღით, 2-3 დღით და მხოლოდ 2-3 დღის შემდეგ ხდება შენობის განიარება. ტემპერატურა რამდენი უნდა იყოს? აი ეხლა გეტყვით რა, ტემპერატურა, ესე იგი, თუ ჩვენ სასურსათე კარტოფილს ვინახავთ, უნდა აღემატ ტემპერატურა უნდა იყოს 2-3 გრადუსი, ხოლო როცა სათესლე მასალას ვინახავთ, უნდა იყოს 3-4 გრადუსი. ტენიანობა უნდა აღემატებოდეს 90%. სურსათის შემთხვევაში და სათესლე მასალის შენახვაში ეს უნდა იყოს 95%. ასევე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს კარტოფილის შეტანას საწყობში. კარტოფილი
ზოგჯერ შეგვაკვდა 3-4 მეტრზე წყლიან, ანუ ხვავი კეთდება საწყობში 3-4 მეტრზე. სიმაღლეზე გულისხმობ, რა თქმა უნდა, როცა კარტოფილი იყრება, აუცილებელია პრიმიტიული სავენტილაციო არხების მოწყობა. ამით შეგვიძლია გამოვიყენოთ პლასმასის ტრუბები, შეგვიძლია გამოვიყენოთ ხის მასალა და ყოველ 3-4 კვადრატულ მეტრაზე შეიძლება ერთი სავენტილაციო არხის გაკეთება. კარტოფილი როგორც კი შედის, ესე იგი როგორც კი შედის იმაში, რა ქვია, საწყობში, კარტოფილი ცოცხალი ორგანიზმია და სუნთქავს, ამიტომ საშუალება უნდა მივცეთ კარტოფილს, რომ ისუნთქოს და კონდეს ამის საშუალება. კიდევ ერთი განამწყვეტი ფაქტორი, როდესაც ჩვენ კარტოფილი შეგვაქვს და ვახსენეთ, ეხლა უნდა მოხდეს კარტოფილის გაციება, მეორე პირობაა რა, ანუ კარტოფილი, როცა კარტოფილი საწყობში შემოხდეს, უნდა მოხდეს მისი ვენტილაცია. ანუ განიავება, რასაც ქვია, ეგრეთ წოდებული ორპირი ქარით განიავება უნდა მოხდეს და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ფიქრი იმაზე, თუ როგორ შევინარჩუნოთ ზემოთ აღნიშნული ტემპერატურები, რომელიც მე ვახსენე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორს უნდა შევეხო და აუცილებელია, არანაირად არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ტომრებით კარტოფილის დასაწყებობა. ამ შემთხვევაში იგივე პირობისა და იგივე დილემის წინაშე ვდგებით რა. დაზიანებული კარტოფილი, ანუ 2-3 დაზიანებული კარტოფილი განაპირობებს იმას, რომ მოხდება იმაში ტომრებში კარტოფილის სპობა. ამ შემთხვევაში თუ შევხედეთ ჩვენ, რომ კარტოფილი გვიფუჭდება, ის უნდა გამოვიდეთ ღიად, უნდა გადაირჩეს აუცილებლად და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა შევიტანოთ საცავში. თუმცა თუ გადაარჩევენ და ისე შეინახავენ ტომრებით მაგალითად, ამ შემთხვევაში საშიშია? არა, არა, ყოველ შემთხვევაში, არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება ტომრებით კარტოფილის შენახვა. იმ შემთხვევაში თუ ამის საშუალება არ გვაქვს, შეგვიძლია გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული სეთკები და შეგვიძლია გამოვიყენოთ ხის ყუთები, ან პლასმასის ყუთები. თუ არა, ისე უნდა დავყაროთ, როგორც იყრებოდა ყოველთვის რა, ანუ გროვებად შეგვიძლია დავყაროთ და ოღონდ უნდა გავითელოს სულოთ გავითვალისწინოთ სავენტილაციო არხები. მაქსიმალური სიმაღლე რამდენი უნდა იყოს? მაქსიმალური სიმაღლე შეგვიძლია 2 ნახევარზე, ცოტა ზემოთაც დავყაროთ, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა დაცული იყოს პირობა რა, ანუ სავენტილაციო არხების დაყოლება აუცილებელია. ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა კიდე, ანუ თუ ჩვენ მთელი სეზონის განმავლობაში არ წამლავდით და ვხედავთ, რომ კარტოფილი დაზიანებულია და ვიზუალურად ამას თვალით უყურებთ, რომ კარტოფილი დაზიანებულია, ამ შემთხვევაშიც ჩვენ ფერმერებს მოუწოდებ, რომ არ მოხდეს მისი შეტანა საწყობში. ანუ იმ თავითვე მოხდეს ნაკვეთიდან რეალიზება და გაშვება. თუ შევხედეთ, რომ კარტოფილი ფუჭდება, ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ გადაწყვეტილება მივიღოთ, რომ კარტოფილი უნდა გავყიდოთ და დანარჩენი კარტოფილი, რომელიც დაზიანებულია, უნდა გაუშვათ საფურაჟი მასაში და რეალიზება მოხდეს მისი. კი ბატონო, რაც შეეხება ლობიოს და სიმინდს, რა შეიძლება დაემართოს, აი ვთქვათ, ლობიოს და სიმინდს არასწორი შენახვის პირობებში, სად და რა პირობებში უნდა შევინახოთ? რა, ლობიოსი და სიმინდის შენახვა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს კუთხეში ძალიან ცოტა იწორება, ანუ გლეხური მეურნეობისთვის, ანუ პირადი მოხმარებისთვის. თავარია, რომ ანუ სადაც ვინახავთ, აბსოლუტურად მშრალი უნდა იყოს ყველაფერი. სიმინდი ჩვენი გლეხები, ანუ ჩვენი ფერმერები ინახავენ ნალიაში მშრალად და შეიძლება თავიდან ბოლომდე მთელი წლის განმავლობაში მისი მოხმარება. ლობიო ალბათ თქვენ თვითონაც კარგად იცით და ჩვენმა ფერმერებმაც იცით, რომ ჩვენ შემთხვევაში არავითარი ჭი არ უჩდება სამცხის ლობიოს არაფერი, ანუ არაფერი არ მოკრება. ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს ის მშრალ შენობაში და კარგი იქნება ეს, თუ მოხდება ისევ რა, ვიმეორებ, ნებისმიერ ჭურჭელში მისი შენახვა. ოღონდ ლობიო იდეალურად უნდა იყოს გამშრალი, განიავებული, არ უნდა ჰქონდეს სიცველი, რომ შემდგომ მისი დალპობა არ მოხდეს. მთავარი ეს არის, ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა ეს არის. რა თქმა უნდა, თუ იმ შემთხვევაში თუ ლობიო გამშრალი არ არის თავიდან ბოლომდე და სისველი შეყვება ლობიოს, ამ შემთხვევაში ლობიოს გაგვიფუჭდება. მაგრამ ჩვენმა ფერმერებმა იციო ლობიოს შენახვა ზოგადად როგორ ინახება, თვითონ ქალებმა იციეს და ეს ძალიან კარგად გააშრობენ იდეალურად და შემდეგ ჩაყრიან ჭურჭელში. მთავარია შენობა უნდა იყოს მშრალი და სინესტე არ უნდა იყოს. ერთ-ერთი მალფუჭებადი პროდუქტების სიაში არის ნიორი და ხახვიც. როგორ უნდა შევინახოთ, აი ნიორი და ხახვი და რა წესები უნდა დავიცვათ? მაგალითად, ხახვი არ დალპეს, ნიორი არ გაიპაროს ასე რომ ეძახიან და ასე შემდეგ. კი ბატონო, თავიდან დავიწყებ ხახვით. ალბათ იცით, რომ ახალციხის გამოჩ გარშემო ძალიან ბევრ სოფეში ახლა ხახვს აწარმოებენ. მე თვითონ ამ ბოლო პერიოდში ეს ახალი ტექნოლოგიები შემოვიდა და ხახვის დროულად მოყვანა და მისი შენახვა არის ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა. ანუ უნდა მოახერხოთ ის, რომ ხახვის მწვანე ფაზის პერიოდში უნდა მოხდეს დესიკაცია, ანუ დესიკანტის შენახვა, შეტანა უნდა მოხდეს ნაკვეთში, რომ თავიდან ბოლომდე გახმეს ეს მწვანე ფოჩი და ხახვი დარჩეს მხოლოდ და მხოლოდ მშრალი. ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობაა ხახვის აღების შემთხვევაში.
რო იყოს შრალი ამიდი ხახვის ამოღებიდან რამოდენიმე დღე ეს სუ მინიმუმ 2-3 დღე ხახვი უნდა იყოს ეყაროს მზის გულზე რო თავიდან ბოლომდე მოხდეს ფოჩის და ფესვის გაშრობა ხოლო ამის შემდეგ ვიზუალურად მოხდეს მისი გარჩევა ანუ უნდა მოიცალოს ფოჩი და უნდა მოიცალოს ფესვი თავიდან ბოლომდე თუ ამის საშუალება გვაქვს რო დავყაროთ საშრობებში და გაშრეს თუ არა იმას მაინც უნდა შევეცადოთ რო ნაკეთიდან საწყობში ხახვი შევიდან ანუ შრალი ხახვის დაცვას და შენახვას ამ შემთხვევაში ტემპერატურის შექმნას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ხახვი მინუს გრადუსებში ძალიან კარგად ინახება და ძალიან კარგად ზამთრობს. თავარი ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელობა ის აქვს, რომ საწყობი იქს და ჩვენ ვინახავთ და საშრობი იქს და ჩვენ ვინახავთ, ტენი არ მოხვდეს რა, ანუ არანაირი ტენი არ მოხვდეს, იმიტომ რომ როგორც კი ხახვი იგზნობს, რომ ტენი მოხვდება, ანუ ახლოს ტენი იქნება, ეგრევე იწყებს ფესვის გამოსვლას გაღვიძებას და იწყება ტრუპკის გამოსვლა, ანუ ზემოდან ფოჩის გამოსვლა. ამ შემთხვევაში ხახვი გაგვიჭირდება, თუ თავიდან ბოლომდე შრალი იქნება, შენოფა და შევიდან შრალ ხავს, მას არავითარი გაფუჭება და განადგურება არ ექვემდებარება. ნიუ-იორკს რაც შეეხება? ნიუ-იორკი ალბათ ჩვენმა მაყურებელმა იცის, რომ უკვე 10 წლებია ზოგადად ნიუ-იორკის თესლის განახლება არ ხდება, ანუ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა გლეხისთვის. ის დაავადება, რომელსაც მოზაიკური დაავადება ჰქვია, ეს უკვე დიდი ხანია ჩამჯდარია ნიუ-იორკის გენეტიკაში და ჯიში ფაქტიურად. ეს დაავადება აი ჩვენ უბრალოდ გლეხები ეძახიან ამ დაავადებას ნიუ-იორკის გაქრობას. ანუ ზოგ შემთხვევაში ამოღებულიც კი არა აქვს, რომ ნიუ-იორკი იმ თავითვე ნაკვეთში იპარება, გაპარვა ქვია ამას. ანუ ეს არის სოკოვანი დაავადება, რომელიც ზემოდან იწყებს განვითარებას და მიყვება ბოლომდე. ამიტომ საჭიროა ეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს პრეროგატივა, რომ ნიუ-იორკის თესლის განახლება მოხდეს. რამე თუ ჩვენს რეგიონში და მთლიანად საქართველოში ნიუ-იორკი დიდი ხანია აღარ განახლებული, ნიუ-იორკის თესლი არ შემოდის. რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ სცადა ამ რამოდენიმე წლის წინ ნიუ-იორკის თესლის შემოტანა, მაგრამ ის იმდენად უმნიშვნელო რაოდენობა იყო, რომ ამას გავრცელება არ მოყოლია რა, ანუ მთის სოფლებში განაწილეს და რამოდენიმე სოფელი სარგებლობს ამით. ამიტომ ნიუ-იორკის შემოტანა ჩვენს რეგიონში რადგან არ ხდება, ანუ ის ნიუ-იორკი, რომელსაც ჩვენ თესავ და სარგამასალად ვიყენებთ, საფუძვლიანად უნდა მოხდეს მისი გადარჩევა, ანუ ნიუ-იორკის ადგილზე თესბრუნვა უნდა მოხდეს ნიუ-იორკის შემთხვევაში და ის რასაც ავიღებთ, ისიც ძალიან კარგად უნდა გადაირჩეს და უნდა დასაწყობდეს აუცილებელია რა, ყუთებში ან კიდე მშრალ სეტკებში მშრალ ადგილზე, რომ არ მოხდეს ნიუ-იორკის გაფუჭება. კი ბატონო, აი ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი გავრცელებული კულტურა ასევე კომპოსტოც, რომელიც მრავლად უფრო მეტად მოყავთ ვალეში. თუმცა ჩვენ გვახსოვს შემთხვევები, როცა ვალეში დაურპათ მოსავალი, რომ აი რა უნდა დაიცვან, რა წესები უნდა დაიცვან იმისათვის, რომ კომპოსტოს მოსავალი არ გაფუჭდეს და არც სასარგებლო თვისებები არ დაკარგოს და მთელი ზამთრის განმავლობაში გაძლოს. კი ბატონო, კომპოსტოს იდამპლი, ანუ ზოგადად რასაც ეძახიან, ეს არის მრავალი დაავადება, ანუ კერძოდ აი ბოლო პერიოდში ძალიან გავრცელებული იყო ფუზარიოზული დაავადება, კომპოსტოს ფუზარიოზული დაავადება და კიდე სხვა მრავალი სოკოვანი დაავადებები, რომლებიც განაპირობებენ კომპოსტოს შემდგომ ფობას. ანუტომ ძირითადად ეხლა კომპოსტო იწარმოება ვალეში და ჩვენს რეგიონში ვალეში და ძალიან ხშირად ხდება კომპოსტოს ფობა. ეს პირველ რიგში რაც მთავარი და გადამწყვეტია კომპოსტოს შემთხვევაში, ანუ იმ პერიოდიდან როცა უკვე გადავიტან სანერგიდან და ჯერ სანერგიში უნდა მოხდეს მისი რამოდენიმე დამუშავება და მხოლოდ ამის შემდეგ ღია გრუნტში გადატანა. ღია გრუნტში როცა გადავიტანთ კომპოსტო უნდა მუშაობდეს რეგულარულად სხვადასხვა პრეპარატებით, რომ ის სიდამპლე არ გარვითარდეს, რომელიც ასე მტკივნეულია ჩვენი ფერმერებისთვის. ამის შემდეგ კომპოსტოს ამოღებიდან შენახვამდე, ანუ შენახვის პერიოდში უნდა მოხდეს კომპოსტოს თავების იდეალური გადარჩევა, ანუ თვითონ გლეხმა ხელით ან ვიზუალურად თვალით უნდა მოშინჯოს, რომ ზოგ შემთხვევაში იქვე ხდება კომპოსტოს ფობა ნაკვეთში, ამიტომ დაზიანებული როარ შევიდეს. ასევე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს კომპოსტოს შეტანას, ანუ გადაყრაიციან, დაყრაიციან, დაჟეჟვაიციან ამ შემთხვევაში. და მეორე პირობა, რომელიც ჩვენ საერთოდ არ გაგვაჩნია, ეს არის სასაწყობე მეურნეობა, რომელიც ფაქტიურად არ არსებობს. ვერ ვიცავთ პირველ რიგში ტემპერატურას, ვერ ვიცავთ ვერანაირ თესს, ვერ ვახდეთ ვერანაირ განიავებას, ამიტომ ეს ყველა პირობა, რომელიც მე ჩამოვთვალე კომპოსტოს გადარგვიდან კომპოსტოს შენახვამდე, ეს არის მიზეზი ყველა იმპობისა, რომელიც შემდგომში ვითარდება საცავებში. აი საცავში რა ტემპერატურა უნდა იყოს კომპოსტოს შემთხვევაში? კომპოსტო ყველანაირი იმას ალბათ თქვენ ცითით, რომ მინუს გრადუსებსაც უძლებს რა, ამიტომ მინუსავით რო იყოს, ანუ მინუსი გრადუსებიც რო იყოს კომპოსტოს შემთხვევაში, ეგ პრობლემა არ არის. მთავარი ეგ არის, რომ კომპოსტოში ტენი უნდა აღემატებოდეს დაახლოებით 70%, რომელიც დაცვა საერთოდ გლეხს ძალიან უჭირს რა, არ ხერხდება.
ასევე უნდა მოხდეს ვენტილაცია რეგულარულად, რომელიც საერთოდ ფიზიკურად არ არსებობს. ზოგ შემთხვევაში კომბოსტო შეიტანენ ვალილები დახურავით შემოდგომით კარებს და რეალიზაციის პერიოდში მოხდებათ მხოლოდ მაზის ფიზიკაღება. აი ამ შემთხვევაში ეს არის კიდევ მიზეზი. რომ გაფუჭებული. ხო. კიდევ და ერთი კიდევ გადამწყვეტი მნიშვნელობა, აი ეს ხან იმაზე კარტოფილის იმაზე საცავზე გავიარეთ ეს დამუშავება. გოგირდით დამუშავება, მავნებლებზე დამუშავება, ანუ იქ უნდა გაკეთდეს დეზოხალიჩა, რომელიც ფორმალინით უნდა დამუშავდეს და დეზოხალიჩაზე უნდა შევიდეს და გაატარდეს ეს ყველა ვინც კი შედის საწყობში და ხდება მუშახელიდან დაწყებული, მეპატრონით დამთავრებული, ამი აი ყველა პირობების დაცვა როცა არ ხდება, ხო? ყველა მიზეზი გადამწყვეტია და რამოდენიმე მიზეზი გროვდება, რომელიც შემდეგ კომბოსტოს ფობას იწვევს. სტაფილოზზე და ჭარხალზე რას გვეტყვით? რა იმ განსაკუთრებული ტექნოლოგიები სჭირდება აი ამ კულტურების შენახვას? სტაფილოს შენახვა ძალიან რთულია, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ სტაფილო ინახება მინუს გრადუსზე. -2-3 გრადუსზე ინახება და ტემპერატურა ზოგადად ხდება საცავებში და სამაცივრო სისტემაში. ამიტომ სტაფილოს შენახვა ჩვენს რეგიონში ძალიან რთულია. ინახავენ პრიმიტიულად, ანუ ჩადებენ სტაფილოს ჭარხას მეშოკებში და შემდეგ ხდება საცავში მისი შენახვა. ამ პერიოდში რა ხდება ახლა რა მიმდინარეობს? ანუ მიმდინარეობს ობის პორის განვითარება, რომელიც იწვევს თავიდან ბოლომდე ჭარხლისა და დაობებას. ხო, ჭარხლისა და სტაფილოს გაფუჭებას. ამიტომ ჩვენ არ აგვაქვს ამის პირობები. ამიტომ ურჩევდი, რომ ვინც აწარმოებს სტაფილოს და ჭარხალს, არის რამოდენიმე სამაცივრე სისტემა ახალციხეში, არის რამოდენიმე სამაცივრე სისტემა ახალქალაქში, სადაც შეიძლება რომ ანუ მივიტანოთ ჩვენი პროდუქცია და შევინახოთ. ან კიდე პრიმიტიულად შეიძლება ამის გაკეთება, საცავის გაკეთება და აი ამ ტემპერატურის დაცვა სამაცივრე სისტემის, ვინც ამ პროდუქცია წარმოებს. თავად უნდა მოაწყონ ალბათ ფერმერებმა. ხო, პრიმიტიულად შეიძლება ძალიან პატარა სამაცივრე სისტემის გაკეთება, სადაც ამ ტემპერატურისა და ტენის დაცვა მოხერხდება. თუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვაკეთებთ, აი შაშან ვიციმე ჩვენმა ფერმერებმა წლიში შეინახეს სტაფილო. არის იქ სამაციურო სისტემა და წესეც სამაციურო სისტემა, წნისი სამაციურო სისტემა ფაქტიურად ცარიელია. იმიტომ ვისაკუთვნის ეს სამაციურო სისტემა, თუნდაც ახალციხეში, ახალ ქალაქში? ჯორჯიან ბიზნეს ზონს ესე ქვია. ანუ სამაციურო სისტემა თვითონ აქვთ, ფაქტიურად უნდა შეინახონ იქ ისა თავიანთი პროდუქტი, მაგრამ გამომდინარე სიტყვიდან წეს მათ ეს პროდუქტი დაუზიანდათ. ანუ ვაშლზია კერძოდ ლაპარაკი. ამიტომ ეს სამაციურო სისტემა იქნება თავისუფალი და სულ თავისუფლად შეიძლება იქ სტაფილოს და ჭარხლის. ეს ფასიანია ფერმერებისთვის? რა თქმა უნდა, ფასიანია. ეს არის კერძო პირობა. და აი მაგალითად რა აღირს თუ გაქვთ ინფორმაცია? ეხლა მე ვერ გეტყვით ფასები როგორია და როგორ რეგულირდება ეს ფასები, მაგრამ ახალციხეში არის კიდევ აი ზემოთ ეხლა მასლაპრომი რო იყო, იქაც არის სამაციურო სისტემა და თავისუფლად შეუძლიათ ეს ჩვენ ფერმერებმა გამოიყენონ. როგორც მე ვიცი, ეს არის ძალიან ძვირადღირებული. კი ბატონო, რა შეეხება ხეხილს, მაგალითად ხეხილის შემთხვევაში როგორ ინახება ვაშლი, მსხალი ჩვენს რეგიონში, ძირითადად ეს ამ სახეობებს გამომდინარე იქიდან, ანუ ციხან ვახსენე და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორე, რომ ანუ ჩვენ არ აგვაქვს ის პირობები, რომ ზოგადად იმ ტემპერატურაზე, იმ გრადუსზე შევინახოთ ყველა ის ხილი და პროდუქტი, რომელიც გაგვაჩნია და რომელსაც ჩვენ ვიყენებთ. არც იმ რაოდენობის ვაშლი და მსხალი გაგვაჩნია, რომელიც ბაზარზე რაღაცა როლს ითამაშებს. ამიტომ თუ გვაქვს რაღაცა ნაწილი, ეხლა იწება საფუძველი ეყრება იმა მებაღეობის განვითარებას, ალბათ თქვენც იცით, ჩვენი სამინისტროს ის იყო, რა ქვია, ყველა ვებგვერდზეა გამოქვეყნებული დანერგი მომავალი, ანუ ყალიბდება, ვიცი რამოდენიმე ფერმერი, ვისაც ეს ყველაფერი უკვე დაიწყო ამის განვითარება, რამოდენიმე წელია უკვე სანერგე მეურნეობები ინტენსიურად აწვდიან ჩვენს კუთხეში ვაშლისა და მსხლის ნერგს და იმის, რა ქვია, ქლიავის ნერგს. ანუ დაახლოებით 1-5-6 წლის შემდეგ ალბათ ჩვენს კუთხესაც ერთმის უკვე სათქმელია ამ დარგში. ამიტომ ვამბობ, რომ ეს საწყისი, ანუ რაც არის დაიწყო, მაგრამ ჩვენ არ გაგვაჩნია რავით არის სასაწყობი მეურნეობა. ის ფერმერები, ვინც ამის წარმოებას ფიქრობს, იმაზეც ფიქრობს, თუ როგორ შექმნა სასაწყობი მეურნეობა, მაგრამ მე მაინც ჩვენ გლეხებს ურჩევდით, რომ ანუ ვაშლის, მსხლის, ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც ისინი აწარმოებენ, უნდა იყოს ძალიან სუფთა ის, რა ქვია, სასაწყობი მეურნეობა, სადაც ჩვენ ამას ვინახავთ, სასურველია და უნდა შევინახოთ ხის ყუთებში, ხის ან პლასმასის ყუთებში, უნდა ხდებოდეს მისი განიანება და ასევე დატენიანება რა. 70% მაინც უნდა აღემატებოდეს ვაშლის, მსხლის შენახვის პერიოდში ტენი, იმიტომ რომ ვაშლმა თვითონ შეინარჩუნოს საბაზრო შეხედულობა.
ანუ არ დაკარგოს თურგური, რასაც ჩვენი გლეხები ეძახიან, არ მოიმჩოროს თვითონ. და გარეთ არ დაჭკნის. ამას ყია თურგურის დაკარგვა, ანუ უნდა დაკარგო, არ უნდა დაკარგო სამ შემთხვევაში თურგონი, რომ არ დაკარგოს საბაზრო ღირებულობა და შენახვის სასახე. კაკალს რაც შეეხება, ჩვენს რეგიონში სწორედ ახლა იწყებენ კაკლის ბერტყვას. რაიმე განსაკუთრებული შენახვა ჭირდება, აი ვთქვათ, კაკალსაც? აბსოლუტურად არაფერი. კაკლის შემთხვევაში თავიდან ბოლომდე კაკალი იდეალურად უნდა გაშლის. ამის საშუალებები ჩვენ არ გვაგაჩინა, გლეხები ესენი ახდენენ იმას, რა ქვია, პრიმიტიულად, ან სადმე დახურული შენობის შემთხვევაში, ან კიდე ეგრეთ წოდებულ ვერანდებზე და შრე კაკალი თავიდან ბოლომდე უნდა გამოშლეს, ანუ არ უნდა დარჩეს არტედიტენი, რომ არ მოხდეს პროდუქტის დაუბება, არ მოხდეს. შემდეგ შეგვიძლია ეს რა ქვია, კაკალი შევინახოთ თომრებში, შეგვიძლია შევინახოთ ხის ყუთებში და შეგვიძლია შევინახოთ იმაში, რა ქვია, ცეთკებში. ოღონდ ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს დატენიანება, ანუ ტენი მაღალი არ უნდა იყოს, უნდა იყოს იდეალურად მშრალი საწყობი და ტენი არსაიდან არ უნდა ხვდებოდეს. ვან მოხდეს ამ პროდუქტის დაუბება და გაფუჭება დაავადებებით. ჩვენ ვისაუბრეთ ყველა იმ კულტურაზე, რაც ჩვენს რეგიონში მოყავთ. რამდენი ხნის განმავლობაში შეიძლება ყველა ამ კულტურის შენახვა? ანუ მთელი ზამთარი გაზაფხულამდე? ჩვენ ახლა დავიწყეთ კარტოფილებიდან და მინდა გითხრათ, რომ კარტოფილი გაზაფხულამდე ივნისის თვემდე ძალიან კარგად ენახება, კარგი სასაწყობი მეურნეობის შემთხვევაში. ვაშლი დამოკიდებულია იმაზე, გავყვებით რა. ხახვი შეგვიძლია ივლისამდე შევინახოთ, არის ეგეთი ჯიშები ახლა ჩვენ რეგიონში გავრცელებული ადგილობრივი ხახვები, ასევე შემოდის ჰოლანდიური ხახვები, ტაიტონა, ტეტონი. ივლისამდე ინახება აბსოლუტურად და თუ ის მშრალ საწყობში იყო. ნიუორის შენახვა ძალიან ჭირდა, აპრილი, მარტი იდეალური პირობა, რომ იქამდე გავიდეს, მე იკარგება და საერთოდ ხო გაფარვას ეძახიან და ნიუორი საერთოდ ჩვენ კუთხეთ თუ არსებობს, ძალიან უხარისხო და იმიდან გამოსული და კარგული აქვს ყოველნაირი პროდუქტის სახე. ვაშლის შემთხვევაში ეს უკვე დამოკიდებულია, ანუ იმაზე, თუ რა ვეგეტაციის ვაშლი გვაქვს ჩვენ, თუ საგვიანო ვაშლებია, როგორიც არის ადგილობრივი კეხურა, ესენი აგვისტომდე ინახება და შეიძლება თამამად ამის შენახვა. არსებობს კიდე ახალი პროდუქტი, რომელიც ახალი ჯიშები, რომელიც ბაზარზე შემოვიდა, ანუ კორტლანდი, ორინი, მუცო, ესენი ძალიან გვიანობამდე ინახება, მაგრამ საადრეო ვაშლები დაახლოებით გაზდებს ეს თებერვლის ბოლომდე, მეტი არა საადრეო. საგვიანო ვაშლები გვიანობამდე ინახება. ну какали симинди лобио ის თქვენს კარგად იცით რომ ეს თუ მშრალ ადგილას შევინახავ შეგვიძლია წრობით შევინახოთ ისე რომ არ გაგიფუჭდეს მაგრამ კაკლის შემთხვევაში ერთ წელწადში უნდა მოხდეს რეალიზება იმიტომ რომ ხდება გულის გამწარება და პროდუქტულ სახეს კარგავს ამ შემთხვევაში აუცილებელი და საჭიროა რომ ერთ წელწადში მოხდეს მისი რეალიზება რაც შეეხება სათესლე მასალას, რა წესები უნდა დავიცვათ იმისათვის, რომ სათესლე მასალა არ გაფუჭდეს და მომავალ წელს ამ თესლით უკეთესი მოსავალი მივიღოთ? აი მაგალითად, როგორ უნდა შევინახოთ კარტოფილის თესლი, ლობიოს თესლი და სხვადასხვა კულტურების? კი ბატონო, ეხლა რაც შეეხება კარტოფილს და ზოგადად კარტოფილს უნდა შევეხო. თავარია, ესე იგი, თუ ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ამ ჯიშის, რომელი კარტოფილის ჯიშებზეა ჩამონათვალი, რომელიც ძალიან ბევრი ჯიშია სამცხე ჯავახეთში გავრცელებული და აპროვირებული, უნდა მოხდეს სათესლე მასალის იდეალური გადარჩევა. აი წეხან ვახსენე და კიდევ ერთხელ მინდა გავიმო, აი პატარა დაზიანებაც კი არ უნდა კონდეს, რომ სათესლეს არ გამომასალა შეინახოს. ძალიან ძალიან კარგად უნდა მოხდეს მისი გადარჩევა და დასაწყობება. კიდევ ერთხელ მეორობ რა, ახ ეწყუთებში ან პლაზმაში ყუთებში ან კიდევ სეთკებში. ტემპერატურა უნდა აღემატებოდეს 3-4 გრადუსს, არ უნდა აღემატებოდეს 3-4 გრადუსზე მისი შენახვა ხდება. ტენის პროცენტი უნდა იყოს 95% და უნდა მოხდეს სათესლე კარტოფილის შენახვა ამ შემთხვევაში. ერთხელ კიდევ, ანუ გაზაფხულზე, როცა თესვის წინა პერიოდში კიდევ ერთხელ უნდა მოხდეს სათესლე სარგავი მასალის გადარჩევა და მხოლოდ ამ შემდეგ უნდა მოხდეს მისი თესვა. რაც შეეხება ყველა დანარჩენ სხვა პროდუქტს, ნუ თავი და ამ მომავალი სიტყვა ის არის, რომ ყველა პროდუქტის სათესლე სარგავი მასალა უნდა იყოს იდეალური, ძალიან კარგად გარჩეული ვიზუალურად თვალით. უნდა ხედავდეს ჩვენი ფერმერი, რომ ეს სათესლე მასალა არ გამოიყენება და არ ვარგა, ზოგადად უნდა მოხდეს იმის მოცილება, ან კიდე შიდა მეურნეობაში მისი გამოყენება. იმ შემთხვევაში, თუ სათესლე სარგავი მასალა არ გვივარგა, ამის შემდეგ უნდა მიმართოთ ისეთ კომპეტენტურ ორგანიზაციებს, სადაც იწარმოება სათესლე სარგავი მასალა. უნდა გათვალისწინებული უნდა იყოს მისი წარმომავლობა, ანუ საიდან არის შემოტანილი, ვისგან არის შემოტანილი, მე რამდენი თესვა და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა მოხდეს იმ სათესლე სარგავი მასალის შეძენა.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით როგორ უნდა დავაბინაოთ მოსავალი. იმისათვის, რომ არ გაფუჭდეს და მთელი ზამთრის განმავლობაში კარგად გაძლოს. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი ნუგზარ კაველიძე, რომელმაც გვირჩია, რომ გარკვეული ტექნოლოგიები დავიცვა თითოეული კულტურის შენახვის დროს და თუ ფერმერები ამ წესებს დაიცავენ, მოსავალი არ გაუფუჭდებათ და არც სასარგებლო თვისებებს არ დაკარგავს. დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები. ორი კვირის შემდეგ ახალი თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.